მოგესალმებით. დამეთანხმებით, რომ ჭაობი ერთ-ერთი ყველაზე საშიში ადგილია ჩვენს პლანეტაზე. ალბათ ყველას გინახავთ ის საზარელი მომენტი ფილმებში, როდესაც ადამიანი იქ ნელ-ნელა ეფლობა. შეიძლება ითქვას, რომ სხვა ყველაზე საშიში არსებების გარეშე ჭაობი მაინც ძალიან ცუდი ადგილია ადამიანისთვის. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში შევკრიბეთ სხვადასხვა აღმოჩენა ჭაობში, ასევე მიმოვიხილავთ რამდენიმე ფაქტ ჭაობების შესახებ. თავიდან ბოლომდე უყურე ვიდეოს, დასაწყისში კი შეგახსენებ, რომ შენ შეგიძლია გამოიწერო არხი და ზარისღილა კი გააქტიურო. Და როგორც ყოველთვის გეტყვი, რომ წინასწარ დაალაიქე ეს ვიდეო, რადგან შეიძლება ბოლოს უბრალოდ დაგავიწყდეს. დავიწყოთ. 2014 წლის ოქტომბერში შერიფის დამხმარემ შეამჩნია თოჯინა, რომელიც ჭაობში იყო დამაგრებული ჯოხებზე. ეს ყველაფერი ალაბამაში მოხდა. შერიფის დამხმარემ ეს ხუმრობათ აღიქვა და არ მიაქცია ყურადღება. მაგრამ რამდენიმე დღეში შეწუხებული და შეშნებული მოსახლეობა შერიფს ურეკავდა და ატყობინებდა საშიში თოჯინების შესახებ. შერიფი მიხვდა, რომ უკეთესი იქნებოდა, თუ კი ამ ყოველივეს ახლოდან ნახავდა და საკუთარი თვალით დააკვირდებოდა. მან კარგად შეისწავლა ადგილი. აინტერესებდა, თუ რატო მაშინ და ეს თოჯინები მოსახლეობას ასე ძლიერ. სწორედ ამით დაინტერესდა ის. პოლიციის განყოფილებამ დაიწყო გამოძიება. ადგილობრივ ჭაობში მათ ასეთი 21 თოჯინა აღმოაჩინეს. თითოეული მათგანი ბამბუკის ჯოხზე იყო დამაგრებული. თოჯინების სახეები თეთრი საღებავით იყო შეღებილი. ეს ყოველივე კი კიდევ უფრო საეჭოდ გამოიყურებოდა. შერიფი მაინც ბოლომდე იყო დარწმუნებული, რომ ეს ვიღაცის ცუდი ხუმრობა იყო, მაგრამ გულის სიღრმეში მაინც შეეშინდა აღმოჩენილი თოჯინების. რეალურად ნებისმიერ შეეშინდებოდა უკაცრიელ ადგილზე, სადღაც ჭაობში ბამბუკის ჯოხებზე წამოცმული 21 საშიში სათამაშო რომ დაენახა. ალბამას ჭაობი ადგილობრივებში საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს. ათწლეულობის მანძილზე თაობები ყვებოდნენ, როგორი უცნაური ამბები ხდებოდა აქ. თითქოს და საშიში არსებები ბინადრობდნენ და ხალხს აშინებდნენ. შესაბამისად, თინეიჯერთა ჯგუფები ხშირად სტუმრობდა აქაურობას ღამღამობით და ეძებდნენ ეგრეთ წოდებულ ბოროტ სულებს. ეს შემთხვევა ძალიან საინტერესო იყო, თუმცა იდუმალებით მოცულც. პოლიციამ ვერ დაადგინა, თუ რას ნიშნავდა ჭაობში ნაპოვნის სახე შეღებილი თოჯინები. მათთვისაც დიდ თავსატეხად იქცა. აღსანიშნავია ფაქტიც, რომ ალაბამა არ არის ერთადერთი ადგილი, სადაც საშიში სათამაშოები აღმოაჩინეს ჭაობთან ახლოს. ავსტრალიის ერთ-ერთ პატარა რაიონში, ლუსინდაში, მაცხოვრებლები ხშირად პოულობდნენ სათამაშოებს, რომლებსაც მსგავსი ვიზუალი ჰქონდათ. ავსტრალიაში ცოტა განსხვავებულ სურათს ვხდებით. აქ ჭაობის სიახლოვეს ხეზე ჩამოკიდებულ საქანელაზე მჯდომ სათამაშოებს ხედავდნენ, რომლებიც ძალიან საშიშად ქანაობდნენ. ეს ყოველივე კი ქალაქის მოსახლეობას აშინებდა. საბოლოოდ კი ვერავინ დაადგინა, თუ რატომ ან რისთვის აკეთებდნენ ამ ყოველივეს ადამიანები. აშკარად ვიღაცან ბოროტად ხუმრობს ან რაღაც რიტუალს ატარებს. ახლა წარმოიდგინეთ ადამიანის რეაქცია, რომელიც სიბნელეში სიარულისას ასეთ სურათს წააწყდება. წარმოდგენაც კი რთულია, რა შეიძლება იგრძნოს ადამიანმა ამ დროს. სამხრეთ ფლორიდაში მდებარე ევერგლეიდსი ამერიკის შეერთებული შტატების უდიდესი დაბლობია. მისი მთლიანი ფართობის მეხუთედი ეროვნულ ნაკრძლად არის გამოცხადებული. ევერგლეიდსის ეროვნული პარკი ჭაობიან რეგიონში მდებარეობს, ხმაურიან მაიამიდან 100 კილომეტრის დაშორებით. აქ ფრინველებისა და ცხოველების მრავალი სახეობა. ნაკრძალში მხოლოდ მოსახერხებელი ბილკები არის გაკეთებული ტურისტული მარშრუტის მიმართულებებს. ასევე აქ მრავლად არის ფრინველი და პატარა ზომის ძუძუმწოვრები. მდინარეებზე და ჭაობებში, სადაც უამრავი ნიანგი და ალიგატორი ბინადრობს, სპეციალური ექსკურსიებიც ეწყობა. 2020 წლის ოქტომბერში გველებზე მონადირებმა გადაწყვიტა სურთულეს საქმეში მოესინჯათ ძალები და ევერგლეიდსის ჭაობს ესტუმრნენ. მათ სურდათ ვეფხვისებრი პითონის დაჭერა. ეს სახეობა ამ ტერიტორიაზე გამრავლდა წლების განმავლობაში, სახლებიდან გაქცეული პითონების გამო. როგორც წესი, ამ სახეობას პირდაპირ მტერი ბუნებაში არ ჰყავს. ამიტომაც ევერგლეიდსის ტერიტორიაზე საკმაოდ ბევრი ასეთი პითონია. აქ იმდენად ბევრი ვეფხვისებრი პითონი ბინადრობს, რომ ისინი უკვე საფრთხეს უქმნიან ადგილობრივ ბუნებას. ისინი ანადგურებენ ცხოველებს და მცენარეებს. ამისთვის კი ადგილობრივმა ხელისუფლებამ საინტერესო ხრიკიც კი შეიმუშავა. მათ ჯილდო დააწესეს მათთვის, ვინც გველს დაიჭერდა. მონადირებმა, რაიანმა და კევინმა კი ეს შანსი გამოიყენეს და დიდი პითონიც დაიჭირეს. ამით კი დაახლოებით $150 გამომუშავებას მოახერხეს. ეს მარტივი ფულია, თუ რა თქმა უნდა აღნიშნული საქმე იცი და გიყვარს. თავიდან მათ ღამით ჭაობში შენიშნეს უზარმაზარი პითონი. ფრთხილად მიუახლოვდნენ და ერთმა თავში მოკიდა ხელი, მეორემ კი კუდში.
გველი ეწინააღმდეგებოდა მათ. საბოლოოდ მათ მთელი ძალების გამოყენება მოუხდათ, რომ ის წყლიდან ამოეყვანათ. მას შემდეგ, რაც ამოიყვანეს პითონი და გაზომეს, ორივე მათგანი გააოცა გველის ზომებმა. გველი 47 კილოგრამს იწონდა, სიგრძით კი 6 მეტრს აღწევდა. ეს კი მსოფლიო რეკორდი აღმოჩნდა, რადგან ვეფხვისებრი პითონი ასეთი ზომის ჯერ არავის არსად დაუჭერია. როგორც ჩანს, ევერგლეიდსის ბუნება მას ზრდაში შეუწყო ხელი და ისიც ასეთი გიგანტი გაიზარდა. იშვიათი ბუნებრივი სილამაზით გამორჩეული ევერგლეიდსი სამხრეთ ფლორიდის ეკოლოგიური კეთილდღეობის განუყოფელი ნაწილია. ყოველწლიურად მილიონზე მეტი სტუმარი ტკბება ევერგლეიდსის ეროვნული ნაკრძალის ბუნებრივი საოცრებებით. 8 წლის ბიჭს ძალიან უყვარდა დედასთან და თავის ძაღლთან ერთად საღამოებით ცეირნობა. როგორც წესი, ასეთ დროს ძალიან დადებითად მოქმედებდა ამ ბიჭზე ეს ყოველივე, რადგან ის მშვიდდებოდა და სასიამოვნო იყო მისთვის ეს პროცესი. ბიჭი მიჩიგანის შტატში ცხოვრობდა, სადაც ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჭაობი მდებარეობს. ერთ დღესაც საღამოს 23 საათზე დედა და შვილი ჭაობის სიახლოვეს ცეირნობდნენ, როცა ჰაერში გაისმა უცნაური ხმა. ეს რაღაც ტვენას გავდა. თავიდან ბავშვმა იფიქრა, რომ ეს ყველაფერი ფრინველების ბრალი იყო, მაგრამ რატომ ხმა ძალიან ადამიანურს გავდა. თითქოს და გზის ბოლოდან ვიღაც მსუბუქად უსტვენდა, მაგრამ ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო დამალული ღამის 11 საათზე ჭაობთან ახლოს? სტვენა თანდათან იმატებდა, შემდეგ ისევ ჩუმდებოდა. ამ ყველაფერმა დედა ანერვიულა, ბავშვს ხელი მოკიდა და ჩქარი ნაბიჯით დაბრუნდა სახლისკენ. ბიჭი იმ დროს საფრთხეს ვერ აღიქვამდა, რადგანაც დედის გვერდით იყო და სრულად ენდობოდა მას. ამ შემთხვევიდან 2 წლის შემდეგ მან გადაწყვიტა ერთ საღამოს ძაღლი მარტოს გაეყვანა სასეირნოდ. ყველაფერი კარგად მიდიოდა იქამდე, სანამ ის ჭაობს არ მიუახლოვდა. ამ დროს მან ისევ გაიგონა უცნაური სტვენა. არადა ამ შემთხვევიდან უკვე 2 წელი იყო გასული. ამ ხმამ ძალიან იმოქმედა ბიჭზე და შეშინებული სწრაფად გაიქცა სახლში. ის მას შემდეგ არც ერთხელ აღარ მისულა მარტო ამ ადგილზე. ყოველთვის, როცა ამ ტერიტორიაზე გავლა უწევდა, შემოვლითი გზით სარგებლობდა. გავიდა დრო და ბიჭი საცხოვრებლად სამხრეთ დაკოტაში გადავიდა. ის უკვე 24 წლის იყო. ერთ დღეს ის შეყვარებულთან ერთად კემპინგზე წავიდა. ისინი მდინარე მისურის სანაპიროზე გაჩერდნენ, გაშალეს, კარავი და ცეცხლი დაანთეს. ბიჭს ჰობი ჰქონდა, მას სხვადასხვა საინტერესო ვიდეოების გადაღება იზიდავდა. ამ შემთხვევაშიც გადაწყვიტა ღამის მდინარის კადრები გადაეღო. ამოდროულად ფონზე ფეიერვერკები ჩანდა და ეს ყოველივე ძალიან ლამაზი იყო. მოულოდნელად მან ისევ გაიგო ხმა, ზუსტად ისეთი, რაც ბავშვობაში აშინებდა. ეს იყო სტვენა, საზარელი ხმა, რომელმაც მასზე ძალიან დიდი გავლენა იქონია წარსულში. ამ შემთხვევაში კამერა იყო ჩართული და ყველაფერს იწერდა. ვიდეოში გამოჩნდა პატარა ხის ნავის მსგავსი ობიექტი და ადამიანი. თითქოს ვიღაც ნავში იჯდა, მიცურავდა მდინარეზე და უსტვენდა. ეს ზუსტად ის ხმა იყო, რაც ბავშვობაში მოისმინა. ბიჭი შეშინდა და უცნობს დაუძახა, მაგრამ უცნობმა მას ხმა არ გასცა და ნენელა სიბნელეში გაუჩინარდა. ამ ყველაფერს კი ვიდეო კამერა იღებდა. თქვენით მოუსმინეთ ამ ხმას. ეს კადრები მალევე გავრცელდა სოციალურ ქსელებში და ძალიან დიდი გამოხმაურებაც მოხვა. რა შეიძლება ყოფილიყო ეს? უცნაურია. გამოდის, რომ ვიღაც ბავშვობიდან უთვალთვალებდა ბიჭს, თუ უბრალოდ დამთხვევა. გაჩნდა ერთი ვერსიაც. იქნებ ამ ბიჭმა ეს ყველაფერი თავად მოაწყო ნახვების და ლაიქების გამო. მაგრამ ვიდეო და ხმა ხომ სულ სხვა რამეზე მოწმობს. ყოველ შემთხვევაში, ეს შემთხვევა ძალიან უცნაური და იდუმალებით მოცულია. და თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? ეს ყოველივე დადგმული სცენა თუ რეალურ შემთხვევას უფრო ჰგავს? შეგიძლიათ ეს კომენტარებში დაწეროთ. ადამიანი ხვლიკი. 1988 წლის 29 ივნისის ღამეს 16 წლის კრისტოფერ დევისი სამხრეთ კაროლინაში სამსახურიდან სახლში ბრუნდებოდა. მოულოდნელად მას საბურავი გაუსკდა და გაჩერება მოუხდა. მან საბურავის შეცვლა დაიწყო რა დროსაც ვიღაცის ფეხის ხმა გაიგონა. ეს უფრო სირბილის ხმას ჰგავდა. შემდეგ მის ზურგს უკან გამოჩნდა ხეებიდან 2 მეტრის სიმაღლის მწვანე არსება, რომელსაც მოწითალო ფერის თვალები ჰქონდა. ბიჭი სასწრაფოდ მანქანაში ჩაჯდა და კარი დახურა. მხეცმა მას სარკე მოუგლიჯა და სახურავი დაუჭყლდა. საბოლოოდ, რომ ვერ შეაღწია ავტომობილში, ის გაიქცა. ავტომობილი კი ასეთ განადგურებულ მდგომარეობაში დატოვა. შეშინებული ბიჭი როგორღაც გამოიქცა იმ ტერიტორიიდან და ყველაფერი შერიფს უამბო. ზღაპარს გავს ხომ მეთანხმებით? მეც ასე მგონია. ზუსტად ასეთ
ამბავს ყვებოდა 1988 წელს კრისტოფერ დევისი პოლიციელებთან. ის ამტკიცებდა, რომ ნახა მწვანე მონსტრი, 2 მეტრის სიმაღლის აგრესიულ და წითელ თვალებით. წარმოიდგინეთ პოლიციელების რეაქცია ამ შემთხვევის შემდეგ. მათ ძალიან ბევრი იცინეს. თავიდან ყველა მიფიქრა, რომ ბიჭი გაგიჟდა ან ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ ჰალუცინაციები დაეწყო. ამ შემთხვევიდან რამდენიმე თვეში აღნიშნულ გზაზე კიდევ რამდენიმე ავტომობილი ნახეს დამსხვრეული. მათ კლანჭების კვალი ეტყობოდა და დეტალები ჰქონდა მოგლეჯილი. ისეთი სურათი იხატებოდა, რომ მანქანებს რაღაც მონსტრი ესხმოდა თავს და ანადგურებდა. ცოტა ხანში მოსახლეობა ალბარაგდა მხეცზე, მწვანე ფერის მონსტრზე, რომელიც ჭაობში ბინადრობდა. ადგილობრივმა მონადირებმა გადაწყვიტეს სიტუაციაში გარკვევა და ნადირობაც გამოაცხადეს. ამასთან ადგილობრივმა რადიომ WCOS-მა გამოაცხადა, რომ $1,000,000 მისცემდა მას, ვინც მხეცს დაიჭერდა. ზამთრის მოსვლასთან ერთად თავდასხმებმა ციკლო. მას შემდეგ არაერთხელ შეუმჩნევიათ მსგავსი არსება და ყველა შემთხვევა ერთი და იგივე ადგილზე ფიქსირდებოდა. ადგილობრივი ხელისუფლებაც აფრთხილებდა მოსახლეობას, რომ გამოეჩინათ სიფრთხილე, როცა ამ ტერიტორიის გზას დაადგებოდნენ. საინტერესოა ის, თუ რა იყო ეს სინამდვილეში. ახალგაზრდების ბოროტი ხუმრობა, თუ გიგანტური ალიგატორი. ყოველ შემთხვევაში ამ ამბავმა დიდი ხმაური გამოიწვია ადგილობრივებში და ერთგვარ ლეგენდად იქცა. თქვენ რა მოსაზრება გაქვთ ამ საკითხზე? ამის შესახებ დაწერეთ კომენტარებში და მე თითოეულ კომენტარს ყურადღებით წავიკითხავ. გადავიდეთ შემდეგზე. 2012 წელს საფრანგეთის ერთ-ერთ ნაკრძალში, იქ სადაც ჭაობიან ტერიტორია, მოულოდნელად მნახველებმა საკუთარი თვალით იხილეს ორი უცნაური და საშიში ადამიანის მსგავსი რაღაც. თითქოს ისინი არსაიდან გამოჩნდნენ იქ. ადამიანის მსგავსი გამოსახულებები ძალიან საშიში ვიზუალისები იყვნენ. ასევე მათ ძალიან უცნაური სახე და ვიწრო კიდურები ჰქონდათ. საინტერესოა, რომ როგორი მოულოდნელიც იყო მათი გამოჩენა, ასევე მოულოდნელად გაქრნენ და შემდეგ დღეს ისინი ვეღარავინ დაინახა. თუმცა 2016 წელს ივლისში ისინი კვლავ გამოჩნდნენ. ასევე მოულოდნელად ამ შემთხვევაში უკვე 8 ქანდაკება გამოჩნდა. ყოველივე მათგანი დროში გაყინულ ქვად ქცეულ ადამიანს გავდა. რატომ ჩნდებოდა საფრანგეთის ჭაობში ასეთი ქანდაკეები? მიუხედავად იმისა, რომ ეს ყოველივე ასეთი რეალური იყო, ისინი აი ამ გოგონამ შექმნა და ეს აღნიშნავდა ადამიანის სასტიკ დამოკიდებულებას ბუნებასთან. თითოეული ქანდაკება ლითონის კონსტრუქციისგან შედგებოდა და ფორმები გამოყვანილი იყო ტალახით და ბალახებით. საბოლოოდ კი სურათი ძალიან რეალურს ემსგავსებოდა. დროსთან ერთად წვიმებისა და მზის ზემოქმედებით ქანდაკებები ბუნებრივი შესახედაობის გახდნენ. უნდა აღნიშნოთ, რომ ასეთი რამის მოულოდნელად დანახვა ძალიან უსიამოვნო იქნება. რეალურად ეს ყოველივე საკმაოდ საშიშად გამოიყურება. ახალგაზრდა მამაკაცი სამხედრო სამსახურში გაწვევის შემდეგ სამხრეთ კაროლინაში ერთ-ერთ ტყიან მხარეში გაგზავნეს ჯგუფთან ერთად. ეს იყო სპეციალური კურსი, რომელიც სხვადასხვა თვით გადარჩენის უნარების გამუჯობესებას ითვალისწინებდა. აქვე იყო უზარმაზარი ჭაობიანი ადგილიც. ერთ ღამესაც, როდესაც ბიჭებს ეძინათ, კარვებში უცნაური ხმა შემოესმათ. ხმა ძალიან განსხვავებული და საშიში იყო. ჯარისკაცები მყისიერად წამოხდნენ ფეხზე. საზარელი ხმის გამო ბაყაყებიც კი გაჩუმდნენ და სრული წყლიადისებრი სიჩუმე იყო გარშემო. ხმა ნელ-ნელა ძლიერდებოდა. კარავიდან გამოსულმა ჯარისკაცებმა დაინახეს ორი უცნაური სინათლის წერტილი. ამ ისტორიის ავტორმა იფიქრა, რომ ვიღაც მათ ეხუმრებოდა და ამიტომაც პირდაპირ სინათლისკენ წავიდა, რომ ენახა, თუ ვინ ხუმრობდა ასეთ სუდად შუაღამეს. მაგრამ რაც უფრო წინ მიიწევდა, მით უფრო მეტად შედიოდა ჭაობში. მას უკან მიყვებოდა კიდევ ორი ბიჭი. ისინი დროულად მიხვდნენ, რომ საფრთხეს უფრო და უფრო უახლოვდებოდნენ და გადაწყვიტეს სასწრაფოდ მობრუნებულიყვნენ უკან. ნათელი წერტილები სწრაფა თავიდა ჰაერში და ნენელა გაუჩინარდა. ხმად შეწყდა და ბუნება ჩვეულ ბაყაყების და ჭრიჭინების ხმაურს დაუბრუნდა. ჯარისკაცებმა იმ ღამით დაძინება ვერ შეძლეს, რადგან მომხდარზე ფიქრმა მოსვენება დაუკარგა თითოეულ მათგანს. რა შეიძლებოდა ყოფილიყო ეს? ხმას რაც შეეხება, ზოგიერთი ექსპერტის აზრით ეს ავაზას ხმა იყო. მაგრამ რა იყო ეს ნათება? შესაძლოა ეს საერთოდ არ ყოფილიყო რაიმე პარანორმალური. იქნებ ეს უბრალოდ ბუნებრივი მოვლენა იყო. გახსოვთ ჩვენს წინა ვიდეოში მსგავს მოვლენაზე ვისაუბრეთ. თუ კი გადავხედავთ ისტორიას და უბრალოდ დაგუგლავთ მანათობელ ბურთებზე, რაც ატმოსფეროში ჩნდება, ვაწყდებით კიდევ ერთ საინტერესო ფენომენს. მას მეცნიერები ცდომილ ალს უწოდებენ. ცდომილი ალი ხშირად მოციმციმე ან მუდმივი სინათლეა, რომელსაც ძირითადად სოფლების მახლობლად არსებულ ჭაობებში მიწასთან ახლოს ხედავენ. რამდენიმე წუთში ის ქრება. მეცნიერებისთვის ასეთი საკითხი შესწავლა რთულია, რადგან შესაძლოა ცდომილი ალი ბუნების ფენომენიც კი არ იყოს. ცდომილი ალი ძირითადად ჭაობების თავზე ჩნდება და ლოგიკურად შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ მას ჭაობიდან აომავალი გაზის მეთანის აალება იწვევს, თუმცა აალების გამომწვევი მიზეზი სამ შემთხვევაში უცნობია. ეს ყოველგვერდს უბრალოდ ვარაუდებია, რაც ჯერ დადასტურებული არ არის.
2020 წლის ივლისში პიტერ ჩოისი ნავით მიცურავდა მდინარეში. ის იკვლავდა ტერიტორიას და სწავლობდა ახალ გზებს. თავიდან ყველაფერი კარგად მიდიოდა, სიმშვიდე იყო. შემდეგ მარცხნიდან უცნაური ხმა შემოესმა და აი ეს მოხდა. მას დიდი ალიგატორი დაესხა თავს და ამოატრიალა. საინტერესოა, რომ ალიგატორმა თავი დაანება და წავიდა, აღარ შეუტევია. ამ შემთხვევამ ძალიან დიდი გავლენა იქონია პიტერზე. ცოტაც და ის იქვე დაემშვიდობებოდა სიცოცხლეს. როდესაც ჭაობებზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია არ ვახსენოთ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჭაობი. ეს გახლავთ სუდის ჭაობი. სუდი დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჭაობია. მისი სახელი მოდის არაბული სიტყვიდან სადი, რაც ბარიერს ან საცობს აღნიშნავს. ფართობი, რომელსაც ჭაობი ფარავს, არის მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი და თეთრი ნილოსის ყველაზე დიდი მტკნარი ჭარბტენიანი ტერიტორია. მრავალი წლის განმავლობაში ჭაობი და განსაკუთრებით მისი უღრანი ტევრები ნილოსზე ნავიგაციისთვის გაუვალ ბარიერს ქმნიდა. წვიმების სეზონის დროს, რომელიც აპრილიდან სექტემბრამდე გრძელდება, მისი ფართობი ბანგლადეშის ფართობს უტოლდება, სადაც დაახლოებით 164 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. სუდი თეთრი ნილოსის მონაკვეთზეა წარმოქმნილი. თეთრი ნილოსი მდინარეა აფრიკაში. ცისფერ ნილოსთან ერთად ის წარმოადგენს ნილოსის უდიდეს შენაკადს. წვიმების სეზონზე ბალახები წყლით იფარება და ფესვებიანად ზედაპირზე ამოდის. შედეგად იქმნება მოტივტივე კუნძულები. ზოგიერთი ასეთი კუნძულის სიგრძე 30 კილომეტრსაც კი აღწევს. თუმცა ამ კუნძულების სიცოცხლე ხანმოკლეა. ბალახის კუნძული მალევე იშლება წყლის ზედაპირზე. წარმოიდგინეთ, სუდის ჭაობი დასახლებული ადგილია. აქ ცხოვრობს მოსახლეობა, რომლებსაც ნილოტების სახელით ვიცნობთ. ამ ადგილზე ბევრი მწერიდან და ტენიანობიდან გამომდინარე საცხოვრებლად რთული პირობებია, მაგრამ გაშენებულია ქალაქი. აი ასეთი საინტერესო რაღაცები აღმოაჩინეს ჭაობებში. თუ კი მოგეწონა ეს ვიდეო და რაღაც ახალი გაიგე, მაშინ გაუზიარე ის შენს მეგობრებს სოციალურ ქსელებში. აუცილებლად გამოიწერე არხი და არ გამოტოვო სიახლე ჩვენთან. დროებით.